დღეს ჩვენ როგორც დავპირდით ჩვენ თელაველ მოქალაქეებს ვხსნით საზეიმო ვითარებაში სამაჩაბლოსა და აფხაზეთში დაღუპული გმირების მემორიალს. დაფასებული იქნეს იმ გმირების სული და იმ გმირების ვაჟკაცობა, რომლებაც თავი შესძლეს საქართველოს დამოუკიდებლობას. დიდება კიდევ ერთხელ მათ სულებს და მათ ვაჟკაცობას, ვინც თავი დადო საქართველოს ერთიანობისთვის. მამუკო შედი გადი. აუ ჩემს ძმისშვილთან ერთად მოვედი, პატარა მარიამთან მოვედი, რომ დამოუკიდებლობის დღე არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე. და აი იმ ბიჭების, იმ ვაჟკაცების, იმ მეომრების, რომლებაც დღემდე ჩვენ ეს ქვეყანა მოგვიტანა, აი ამ პატარებმა დაიწყო მათი სიყვარული უკვე ძალიან ნაადრევ ასაკში. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ლამაზი მემორიალი გაიხსნა დღეს თელავში. ულოცავთ დღევანდელ დღეს საქართველოს დამოუკიდებლობას მე თელავსა და თელაველებს. დღეს ჩვენ დღევანდელი ღონისძიებები დავიწყეთ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომში გარდაცვლილთა საპატიოსაცემოდ მემორიალის გახსნით. ეს მემორიალი შეიქმნა ფაქტიურად თელაველების შემოწირულობით. მისი არქიტექტორის და შემსრულებელიც ასევე თელაველები არიან. ეს ამაყოა ჩვენი ქალაქისთვის. ეს ნიშნავს, რომ თელავს ყოველთვის ემახსოვრება უახლეს ბრძოლებში თავდადებული და განწირული გმირების საგმირო საქმე იყო. გაიმართება აგრეთვე ჩვენი რესურს ცენტრის მიერ წარმოდგენილი ძალიან საინტერესო პრეზენტაცია ჩვენი საგანმანათლებლო მემორიალის გაკეთება, იმიტომ რომ ესეთი მნიშვნელოვანი ობიექტები დღეს გავხსენეთ ჩვენ პრაქტიკულად სხვადასხვა ღონისძიებებს, რომელსაც 3 საათზე მე შეგახსენებთ, რომ გაიმართება ახალგაზრდების საზეიმო დაგეგმით განხორციელდა ამ ადგილას მემორიალის გაკეთება და ეს ადგილი იქნება თავისუფლების ადგილი, ჩემი თავისუფლების სიმბოლური ადგილი დამოუკიდებლობის დღეს. უპირველეს ყოვლისა მინდა თელავიდან მთელ საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მინდა ვთქვა, რომ თითოეული ქართველისთვის ძალიან ამაღლებული დღეა, ძალიან ლამაზი დღეა. ჩვენ საუკუნეები შევწირეთ, თაობები შევწირეთ, რომ დღევანდელ დღემდე მოსულიყავით და ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა გვეძებნა. ჩვენ დღეს გავხსენით გმირების საპატიოსაცემოდ და დავსაყოფათ მემორიალი თელავში, ვინც თავი შესწირა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობას. მე კიდევ ერთხელ ულოცავ მთელ საქართველოს, ყველა ქართველს დღევანდელი დღე 26 მაისი მოგეხსენებათ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელიც საუკუნეების მანძილზე იყო საქართველოსთვის სანატრელი, ამიტომ ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაულია ქართველი ხალხისთვის. ულოცავ მე ამ დღესასწაულს ყველას, ჩემს თელაველებს, მთლიანად საქართველოს და უსურვებ თავისუფალი საქართველოს აღორძინებას. ჩემს თანაქალაქელებს მიულოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ჩვენი დამოუკიდებლობის დღე იწყება ჩვენი ქალაქიდან, ჩვენი თელავიდან, ჩვენი თელაველებს მიულოცავ ამ მეტად მნიშვნელოვან დღეს. ეს არის საერო დღესასწაულებიდან დღესასწაულთა დღესასწაული. მე მიხარია, რომ სწორედაც დღევანდელ დღეს დაემთხვა ის, რომ გაიხსნა აი ესეთი მემორიალი, სადაც ჩვენი აფხაზეთში, სამაჩაბლოში გარდაცვლილი გმირების მემორიალია. თქვენ ნახეთ, რომ ჩვენმა გუნდმა მივიტანეთ, შევამკეთ ყვავილებით ეს და ვფიქრობ, ყველა თითოეული თელაველის ვალია და მოვალეობა აი ესეთი, აი ამ ოჯახებზე, აი ამ ადამიანებზე ზრუნ.